კასპის რაიონის სოფელ ყარაფილაში მომთარი აფეთქების შედეგად მოკლული იური ვაზაგაშვილის მკვლელი დაკავებულია. Прокуратурам Юрий Вазагашвилис მკვლელობაში ბრალდებული დააკავა. Უწყების ცნობით ეს უკანასკნელი პოლიციელი გიორგი სოსანაშვილია, რომელმაც ყარაფილას სასაფლაოზე ის ასაფეთქებელი მოწყობილობა დაამონტაჟა, რომელსაც Юрий Вазагашвилис სიცოცხლე ემსხვერპლა. Სოსანაშვილს ბრალი უკვე წარედგინა მომხდართან დაკავშირებით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 119 მუხლით მიმდინარეობს, რაც დამამძიმებელ გარემოებაში განზრახ მკვლელობას გულისხმობს. დაკავებული იქნა პოლიციის თანამშრომელი გია სოსანაშვილი, რომელიც როგორც გამოძიებით უტყუარად გინდება 2015 წლის 19-20 იანვარს იმყოფებოდა კასპის რაიონის სოფელ ყარაფილაში და რომლის დნმ გენეტიკური ექსპერტიზის დასკვნის დანახვად დაემთხვა შემთხვევის ადგილიდან ამოღებული ასაფეთქებელი მოწყობილობის, კერძოდ ხელყუმბარის ფალიის სახელურზე აღმოჩენილ დნმ-ს. ამდენად უტყუარად შეგვიძლია განმასხადოთ, რომ იური ვაზაგაშვილი მოკლული იქნა გია სოსანაშვილის მიერ ზურა ვაზაგაშვილის საფლავზე დამონტაჟებული ხელყუმბარის აფეთქების შედეგად.